გამარჯობა Tech Squad. დღეს უნდა ვილაპარაკოთ Action კამერაზე. არა GoPro-ზე, არა, არამედ DJI-ის Action 2-ზე, რომელიც ჩემი აზრით არის ძალიან მაგარი რამე და ეხავე დავასაბუთებ რატო. DJI Action-ი მიუხედავად იმისა, რომ მაგდროინდელ GoPro 6 თუ 7 ეკონკურენტებოდა სავით, თვად ვერ ეკონკურენტებოდა. მაგრამ ფასეთ იყო ნაკლები და შესაბამისად ბევრი ადამიანი რატომაც არა Action-საც ყიდულობდა, მაგრამ აი ეხლა ბევრი რამე შეიცვალა, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს კამერა არის ძალიან უნივერსალური და უნიკალური რამ. DJI-ის პროდუქცია დიდი ხანი არ გადამიღია, მიუხედავად იმისა, რომ ნებისმიერ პროდუქციაზე ხელი მიმიწვდება, ჩვენები არიან. აი ამ პროდუქტმა ისე აღმაფრთოვანა სტენდზე რო ნახე ჩვენთან შოურუმში, რომ მეთქი მომეცით ერთი unboxing-ი უნდა გადავიღო GDaneliabusiness. ეს კამერა არის Action კამერა, როგორც უკვე გითხარით, თუმცა შედგება ორი მოდულისგან, თქმა უნდა გააჩნია 4K ვიდეო გადაღების შესაძლებლობა, რა თქმა უნდა 120 FPS კადრშიც, მაგრამ ეს არ არის ყველაფერი. მისი უნიკალური თვისება, ჩემი აზრით, არის მისი კომპაქტურობა, იმიტომ რომ არის ძალიან პატარა, ძალიან მოსახერხებელი და საკმაოდ ხარისხიანი. თუ რაში გამოიხატება ახლა ეს ყველაფერი, მოდი ერთად ვნახოთ. მანამდე ვნახოთ რა მოყვება ყუთში. პირველი მოდული, რა თქმა უნდა, უშუალოდ კამერა, რომელიც აი ესეთი კომპაქტურია, ხალხო. აი ნახეთ ზომა. მეორე მოდული დამატებითი ელემენტი და SD კარდის სლოტი, ეხავე გეტყვით ყველაფერს და დამატებითი აქსესუარები. ეს კონკრეტული არის power combo და არსებობს ასევე dual screen combo. სხვაობა არის ის, რომ დამატებით მოდულზე ერთ მხარეს აქვს ეკრანი, დამატებითი პატენი კაბელი და ორი სამაგრი. ეხლა ნახეთ რა მაგარი რაღაცეებია ესენი. პირველ რიგში მოდი გავხსნათ ეს. აი ესე გამოიყურება თვითონ კამერა. სათუთი საყვარელი device-ია. მისი მოდული გამოიყურება ესე და მთელი ამ კამერის ფილოსოფია არის შემდეგი. Всё. აინთო დაჯდა კვებაზე და ეხლა უკვე შეგიძლიათ გამოიყენოთ. თუმცა ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ეხლა შეგიძლიათ გამოიყენოთ მხოლოდ. არა, შეგიძლიათ მოხსნათ და ისედაც გამოიყენოთ თავისუფლად. ხოლო თუ ამას შეაერთებთ, ამ შემთხვევაში გაქვთ დამატებითი ელემენტი და რაც ყველაზე მთავარია, დამატებითი SD კარდის პორტი, იმისთვის რომ დაამატოთ მეხსიერება და გქონდეთ უფრო მეტი გადაღების დრო. მაგრამ თუ ეს არ გაქვთ და რაღაც მომენტში გჭირდებათ პატარა მოსახერხებელი კამერა, ამას თავისი მეხსიერება აქვს 32 GB შიდა მეხსიერება, რომლისგანაც 22 შეგიძლიათ გამოიყენოთ გადაღებისთვის და ეგ არის ელემენტი, რა თქმა უნდა, ჩაშენებული, თუმცა დამატებითი ელემენტი აქ გვაქვს და ასევე რა თქმა უნდა დამტენი პორტი არის მოთავსებული აქ. ასევე ხარისხიანი ხმისთვის მოთავსებულია მიკროფონი წინ, მოთავსებულია მიკროფონი გვერდით, უშუალოდ კამერის მოდულზე, თუმცა დამატებით მოდულში, რომელიც აი screen მოდული, რომელიც ვახსენე, იქაც ორი მიკროფონი აქვს დამატებული ხარისხიანი ხმისთვის, თუმცა ამ შემთხვევაში უშუალოდ კამერაშია ორი ჩაშენებული და ეს უზრუნველყოფს ასე ვთქვათ ხარისხიან ხმას. ეხლა რაც შეეხება დანარჩენს, სამაგრი პირველი, რაც ძალიან მოსახერხებელი მგონია და რაც ყველა სამაგრზე შეგიძლიათ გამოიყენოთ, ეს არის აი ეს თავი GoPro-s სამაგრებისთვის. გეცოდინებათ ალბათ, რომ ეს არის უნივერსალი და GoPro Max-ით 360 კამერაც ამაზე დგება. ეს სამაგრი შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩვეულებრივ ან ესე, ანუ დამატებითი მოდულით, მაგრამ შეიძლება ეხლა როდესაც ვერტფრენიდან ხტები, მაგალითად როგორც მე, ესე არ იყოს მოსახერხებელი. ეს ნიშნავს იმას, რომ შეგიძლია მოხსნა დამატებითი მოდულიდან ეს და ეს და პირდაპირ that's all. ეს არის ყველაფერი. ამით შეგიძლიათ დააყენო როგორც ჯოხზე, ასევე მანქანაზე, ფლემზე და ასე შემდეგ, სნოუბორდზე, არ ვიცი, ნებისმიერ რამეზე, რაც კი მოგაფიქრდება. ასევე შეგიძლიათ იყიდოთ დამატებით, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მრავალფეროვანი აქსესუარები და სამაგრები, როგორც არის მაგალითად თავის სამაგრი, აი აქ და ასე შემდეგ. რაც შეეხება მეორე სამაგრს, ეს არის ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი. კისერზე დასაკიდი სამაგრი, რომელიც ძალიან ხარისხიანია პირველ რიგში და ძალიან პრაქტიკულად გამოსაყენებელია, ესეთი ორი ჩამკეტი აქვს და საკმაოდ რთულად მოძრაობს და ნებისმიერ ზომაზე შესაძლებელია დაყენება. აი ესე გადაიკიდებ. აი ამას მოხსნი. და ამას ჩაიგდებ რა. როგორც ამერიკელი პოლიციელი. და გააქვს ეს რა, არ გჭირდება chest mount-ი და ასე შემდეგ. რაღაც მომენტია უცებ და გინდა გადაღება ველოსიპედზე ჯდები, არ ვიცი, ხტები და ასე შემდეგ. ან უბრალოდ დადიხარ, ან უბრალოდ რა ვიცი, ქრთამს თავაზობ ვიღაცას და ჩაიწერო მერე. აი ეგ თუ საქციელე გაქვს. აი ამ რაღაცას იღებ, ამაგრებ კამერაზე და ეს უბრალოდ აი ესე მიგაკ სადღაც ახლოს და მოძებნი და всё, ეგ არის. ნახეთ? ნახეთ. ძალიან ძლიერად არის დამაგრებული და აი თუ ძალიან გამოკლე ამ შემთხვევაში მოძრება. სანამ ეს კამერა ჩამოვიდო და მე მქონდა ესეთი კითხვა. მაგნით როგორ უნდა ენდო და მაგალითად, არ ვიცი, ექსტრემალური რაღაცეების გასაკეთებლად არის ხო, Action კამერები, როგორ უნდა ენდო მაგნიტს იმისთვის, რომ არ დაკარგო კამერა, გადმოხტე ვერტფრენიდან, იარო მოტოციკლეტით, ავი 150-200 კმ/სთ და ასე შემდეგ, მაგრამ დავარწმუნდი ამ ყველაფერში, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ მარტო მაგნიტზე არ არის ეს ყველაფერი დამოკიდებული, გარდა ამ შემთხვევისა, აი ამ ჩამკეტს ნებისმიერს, ამასაც და
ამასაც სამაგრებს. გააჩნიათ როგორც მაგნიტის მხარდამჭერა, რომელიც ძალიან, ესე ვთქვათ, ძლიერია, ასევე გვერდით აკბილების ჩაკეტვა, რომელიც აი ესე გამოიყურება და თუ გვერდიდან ორივე მხარეს არ დააჭირე, შანსი არ არის გაიხსნას. ეს არის რკინის სამაგრი, მეგობრებო, შეგახსენებთ, არ არის პლასმასი და შესაბამისად, როდესაც მაგნიტში ეს წკაპდება, გვერდითა სამაგრები კეტავს, ნახეთ? და გამორიცხულია ეს მოიხსნას, იმიტომ რომ კამერის კორპუსი არის მეტალის და წყალგამძლეც და როდესაც უკვე ჩამკეტით მეტალია, პლუს ამ ყველაფერს მაგნიტი ემატება, ავისი არის ძალიან ძლიერი. გამორიცხულია, რომ რამე ექსტრემალური მოძრაობების დროს გაგძვრეს. ასევე არის ამ შემთხვევაშიც გვერდითა სამაგრებით იკეტება და თუ გვერდით არ დააჭერთ, შანსი არაა რომ მოძრეს. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ჩართვას და აქტივაციას, უნდა ავირჩიოთ ენა, ინგლისური, რა თქმა უნდა. ჩასართავად გააქტიურება არ არის საჭირო, თუმცა გამოსაყენებლად აუცილებელია რომ გავააქტიუროთ ეს ყველაფერი და რაც შეეხება გამოსახულებას ეხლა. 155 გრადუსიანი wide ლინზა გვაქვს ამ შემთხვევაში და ტესტები მაქვს ნანახი GoPro 10-თან, თუმცა ძალიან მინდა მეც გავაკეთო ტესტი და თუ გაინტერესებთ ტესტი, აუცილებლად დააკომენტარეთ. გადავიღებ GoPro 10 და Action 2-ს ერთად და თქვენ თვითონ უნდა შეაფასოთ შემდეგ უკვე შედეგების მიხედვით. მოკლედ 155 გრადუსიანი wide გაშლის კუთხე და ძალიან მაგარი სტაბილიზაციის ფუნქცია. რაც ყველაზე მეტად გამოარჩევს სხვა კამერებისგან და GoPro-სგანაც არის ჰორიზონტის ლეველის სტაბილიზაცია, შეიძლება ესე ითქვას. და როდესაც ეს ფუნქცია არის ჩართული, ყველანაირად ცდილობს კამერა, რომ ჰორიზონტი არ დაკარგოს და მაქსიმალურად შეინარჩუნოს. ამ ყველაფერსაც, რა თქმა უნდა, გამოყენებაში აუცილებლად ერთად გავტესტავთ შემდეგ. სკრინი ძალიან ხარისხიანია და ძალიან მარტივი გამოსაყენებელი, არ მაზავს touch-ი, როგორც ზოგ კამერებზე და წინა მოდელი სხვადასხვა არ გამოირჩეოდა, ამითი ჩვეულებრივ შეგვიძლია ავირჩიოთ 4K 4:3-ზე, მაგალითად 24 FPS-ი და გადავიდეთ უკვე გამოყენებაზე. მოდი გასატესტად, აქვე selfie-ით გადავიღებ ამ რეჟიმს, ეს არის სტანდარტული wide და მე ულტრაგანიერი და სამივე შეაფასეთ თქვენ თვითონ გადაღების ხარისხით ადგილზე. თუმცა შემდეგ უკვე როგორც ვთქვი, გაუცილებლად მინდა გარეთ გასვლა და GoPro 10-თან მისი შედარება ინტერნალზე გადავთეთ. ავირჩიოთ ახლა სტანდარტი. გაითვალისწინოთ რომ ახლა ვარ სტუდიაში, სადაც სიბნელეა და მხოლოდ ვიდეო განათებები არის მოწყობილი და ასევე შეაფასეთ ხმაც და ხმაც გადაირთვება უშუალოდ კამერის ხმაზე. ესე იგი, ესეც პირველი ვიდეო, სადაც ვიღებთ სტანდარტული ლინზით და ვიღებთ უშუალოდ აი ამ კამერის ხმას და თქვენ უნდა შეაფასოთ როგორც ხმა, ასევე აი ეს გამოსახულება სტანდარტული wide ძალიან მაგარი რამე არის. მაგარი მარტივია, მაგარი პატარაა და მაგარი პრაქტიკული. ეხლა გადავთოთ wide-ზე. ესეც wide 4K 24 კადრი წამში, ისევ 4:3-ზეა, ხმაც და გამოსახულებაც შეგიძლიათ შეაფასოთ, მაგრამ მე მგონია რომ დღისით ბევრად სხვა შედეგი იქნება, იმიტომ რომ Action კამერების პირველი მინუსი არის low light. ეხლა კი გადავთოთ ultra wide-ზე. ultra wide გამოსახულება, რომელიც მე თუ მკითხავ, ძალიან უკიდურეს შემთხვევებში უნდა გამოიყენო, იმიტომ რომ ამ კამერას ისედაც საკმაოდ wide გამოსახულება აქვს. GoPro-სთან შედარებით თუნდაც, ან თუნდაც მის წინამორბედთან შედარებით ძალიან wide-ია. იმიტომ რომ პირველი Action-ის პირველი მოდელი იყო საკმაოდ ახლო ხედვის და საერთოდ არ ჰქონდა wide გამოსახულება. აბა, რა სიტყვით როგორია? გამორთვაც ძალიან მარტივია. უბრალოდ დიდი ხანი ვაწვევით იმ ერთადერთ ღილაკს, რომელიც ამ კამერას გაარჩნია და გაითიშა. ორ წამში. ჩართვითაც ძალიან მალე ირთვება, აი 3 2 1 დავაწექი. What? ერთ წამში ჩაირთვა ზუსტად. ესე მალე კამერა ირთვებოდეს, ავი პირველად ნახე. მოკლედ ძალიან აფრთხილებული ვარ ამ კამერით, იმიტომ რომ მისი ზომა და მისი ეს უნიკალურობა ძალიან მომწონს რა. ნახეთ ხალხო, ანუ არაფერი გიჭირავს კამერა და უცებ ჰოპ და გააქვს დამაგრებული, ჩვეულებრივ ხოთზე ხარ, ყველაფერი, პლუს თავისი სტაბილიზაცია ემატება ამას და შენ რაც არ უნდა იხტუნაო, გამოსახულება გაქვს ძალიან იდეალური. არა რა, ეს კამერა ჩემთვის და skydiving-ისთვის არის შექმნილი. რაც შეეხება ფასებს, გაითვალისწინეთ, რომ ახლა გეტყვით GoPro-s ფასებსაც, სტანდარტულს და ამის ფასაც, იმიტომ რომ როგორც თქვით, ძალიან საინტერესო იქნება მისი შედარება GoPro-სთან. ჯერ ვიტყვი ამერიკის ფასებს დოლარში, იმიტომ რომ ეგ არის მნიშვნელოვანი, საქართველოში მე იცვლება ხოლმე. GoPro-s ფასი მის ოფიციალურ საიტზე არის $559, მაგრამ აქსესორი ბანდლი $650-მდეა თუ არ ვცდები, ხოლო ამას რაც შეეხება კონკრეტულად აი ეს ბანდლი, ანუ ეს კომბო, მისი ფასი არის $400, $399 DJI-ის ოფიციალურ საიტზე. კიდევ ერთხელ ვიძახი, ხოლო dual screen-ის ფასი არის $519. საქართველოში კონკრეტულად აი ამ კომბოს ფასი, power combo, რომელიც დღეს განბოქსე და ზუსტად აქ გვაქვს, მისი ფასი არის $1530 CopterTech-ში. ყველა სხვა DJI-ის ტექნიკის ნახვა შეგიძლიათ CopterTech-ში, ლინკი აღწერაში იქნება და როგორც მახსოვს, როგორც მახულობ ხოლმე Facebook Marketplace-ზე, GoPro 10-ის ფასი მერყეობს
1800-დან 2000 ლარამდე. ნუ ეგ იყო სულ. ეხლა ამ კამერას მოვიყვან წობში, დავდებ ჩვენს ტექნიკასთან და რაიმე საინტერესო აქტივობა რომ იქნება, რომელიც ალბათ snowboard-ზე სრიალი იქნება, პირველ რიგში ყველაზე ახლო მომავალში, იმიტომ რომ გაზაფხულობების გაიდაივისთვის, აუცილებლად გავტესტავ და მაგ კადრებსაც შემოგაშველებთ Instagram-ზე, TikTok-ზე და რა თქმა უნდა YouTube-ზეც. არ დაგავიწყეთ გამოიწეროთ GDTech-ის არხი და გაწევრიანდეთ ჩვენს Facebook ჯგუფში, Tech Squad-ში, ასე რომ დროებით შემდეგ ვიდეომდე.